ბოლომდე მიიყვანოს დაწყებული საქმე და ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ მე მგონი არც ერთი ფესტივალი არ ჩატარებულა, სადაც ქართველები აქტიურად არ იყვნენ ჩართული. ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ფესტივალი ბორლ პერიოდში, კინოს მიმართულებით, ოსკარით დაწყებული, კანით დამთავრებული, ჩემ ბატონო. ახალგაზრდები კიდევ უფრო მეტ აქტიურობას იჩენენ. 17-24 ივნისის ჩათვლით ჩატარდება კანის კრეატიული ფესტივალი და აი ამ ფესტივალში ჩართული იქნება 10 ახალგაზრდა, რომელიც გაემგზავრებიან კანში და მოდით ამ მათ შესახებ ახლა ჩვენ მარია მოჯანელიძის სიუჟეტი ნახოთ. და უფრო კარგად გავიცნოთ ეს ახალგაზრდები. ვიდეო რგოლი, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ, სარეკლამო კომპანია Windforce-ის თანამშრომლებმა 48 საათში შექმნეს და თბილისის ახალგაზრდა ლომების კონკურსზე ფილმის კატეგორიაში გაიმარჯვეს. ივნისში კი ისინი მონაწილეობას უკვე კანის საერთაშორისო კრეატიულობის ფესტივალზე გამართულ ახალგაზრდა ლომების კონკურსზე მიიღებენ. პრინციპი ის იყო, რომ რაც დავალებას ვიღებდით, ბრიფს, რასაც ჩვენ ბრიფს ვეძახით, ამ ბრიფსზე უნდა მოგვეფიქრებინა კონკრეტული სცენარი, მე ამ სცენარის მიხედვით გადაგვეღო და გამონტაჟებინა ვიდეო რეკლამა. დავალება იყო, რომ ერთ-ერთი სადაც ყოველ კომპანიისთვის გავაკეთებინა რეკლამა, რომ შევეხსენებინა ხალხისთვის სამოგზაურო დაზღვევის აღება, სანამ გამგზავრებოდნენ ევროპაში. კონკურსი კანში ყოველ წელს იმართება. საქართველოს მასში მესამეჯერ მიიღებს მონაწილეობას. გასულ წელს კი მარკეტერების კატეგორიაში საქართველოს ბანკის წარმომადგენლებმა ანა მარკოზაშვილმა და ნინო უნგიაძემ პირველი ადგილი დაიკავეს და ოქროს მედალი მოიგეს. ამ კატეგორიაში ისინი წელს კიდევ ერთხელ წარსდგებიან. განსხვავებით სხვა კატეგორიების აქვიღებდით მონაწილეობას მარკეტინგის თანამშრომლები. ჩვენ უნდა მოგვეფიქრებინა პროდუქტი, ასევე უნდა მოგვეფიქრებინა კამპანია, სტრატეგია, ასე ვთქვათ, კომუნიკაციო და გაგვებრიფა სააგენტო. მაქსიმუმს გავაკეთებთ ჩვენი ძალებით, რაც შეგვიძლია, ისე როგორც შავშან. თბილისში ჩატარებულ შესარჩევ კონკურსზე მონაწილეებს გარკვეული პირობები ჰქონდათ. გარდა იმისა, რომ არ იცოდნენ რა დავალება ექნებოდათ, ის განსაზღვრულ დროში უნდა მოესწროთ. ამ ტიპის შეზღუდვებით მოუწევთ ნამუშევრის შექმნა კანის ფესტივალზეც. საიბერი, ანუ სოციალური კამპანიის დაგეგმვა, ის კატეგორიაა, რომელსაც თბილისიდან სარეკლამო კომპანია Livingstone-ი წარადგენს. ერთ-ერთი სამედიცინო კომპანიის ბრიფი მოვიდა, დავალება მოვიდა, როგორმე უნდა მიგვეწოდებინა ხალხისთვის მესეჯი, რომ რეგულარული სამედიცინო შემოწმება არის აუცილებლობა და ასე ვთქვათ, სტიმული მიგვეცა მათთვის, რომ წასულიყვნენ ამ შემოწმებას. როგორც კი მოვიგეთ, იმ დღიდან დაწყებული ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ეხლა არა მარტო Livingstone-ის, არამედ საქართველოს სახელით უნდა წავიდგეთ და ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან რთული იქნება. Windforce-დან კიდევ ერთი გუნდი წავა და ის დიზაინის კატეგორიაში მიიღებს მონაწილეობას. უნდა შეგვექმნა სიმბოლო, რომელიც გააერთიანებდა ყველა ჯგუფის შემო პირს. ეს ფესტივალი თელ ინდუსტრიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველაზე მაქსიმალურ შედეგი ვაჩვენოთ ამ წელიწადს. პრინტის კატეგორიას კი მაკენ ერიქსონის თანამშრომლები წარადგენენ. 24 საათის განმავლობაში მოცემულ ბრიფზე უნდა შეგვექმნა ბეჭდური რეკლამა. და თემა იყო სადარბაზოების და კორპუსის მიმდებარე ტერიტორიის დასუფთავება. კანის კრეატიულობის ფესტივალი 17 ივნისს დაიწყება. ახალგაზრდა ლომების კონკურსის ის ხუთი კატეგორია, რომელშიც საქართველოდან წასული გუნდები მონაწილეობას მიიღებენ, ფილმი, პრინტი, საიბერი, დიზაინი და მარკეტერი იქნება. ნამდვილად რთული კონკურსი ელოდებათ ამ კრეატიულ ახალგაზრდებს, მათ უსურებ წარმატებას. ახლა კი დრო მოვიწვიოთ სტუმარი. ჩვენი სტუმარი იქნება სარეკლამო კომპანია Livingstone-ის კრეატიული დირექტორი და თანა დამაარსებელი ლევან ლეფსვერიძე. სწორედ მასთან ვისაუბრებთ ახლა კონკურსის დეტალებსა და იმ სიახლეებზე, რომელსაც მაყურებელი შეიტყობს ჯგუფების შესახებ. ეს ჯგუფები ემზადებიან ნამდვილად, მოდი ვაღიაროთ, ერთ-ერთი ყველაზე რთული კონკურსისთვის. ნამდვილად, გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, ჩვენ სულ საუბრობთ, რომ კონკურსი არ არსებობს, მე მგონი იყო პლანეტაზე, რომ იქ სადმე ქართველი არ იყოს. რატომ ხდება ეს, რა ვართ ასეთები? კი, ძალიან სასიამოვნოა, რომ წინა სიუჟეტი დაეთმო კანის კინოფესტივალს. ახლა ჩვენ საუბრობთ კანის ლომების კრეატიულ ფესტივალზე, ეს ივნისში ტარდება ხოლმე. და მაყურებელს მინდა აუხსნათ რა ხდება. არსებობს ეს კანის ლომების კრეატიული ფესტივალი, რომელიც არის კრეატიული ინდუსტრიაში, სადაც მონაწილეობენ, თქვათ, სარეკლამო სააგენტოები, ან სხვა კრეატიული სააგენტოები, სოფლიო ჩემპიონატი, ანუ ყველაზე ესეთი წონიანი და პრესტიჟული ფესტივალი, რომელსაც ხათაშორის ქართველები ვიღებთ მონაწილეობას ამ დიდ კონკურსზე. თუმცა დღეს ჩვენ საუბრობთ ახალგაზრდა ფესტივალზე, რომელიც რაღაც განშტოება არის ამ დიდი ფესტივალის, სადაც უშვებთ
ათ ქართველ ახალგაზრდას. ეს ასევე შეირჩა ეს 10 ახალგაზრდა თუ საქართველოში ქონდა შესარჩევი კონკურსი 5 კატეგორიაში ორკაციანი გუნდები შესაბამისად ყავს 10 გამარჯვებული და ივნისში უკვე ეს 10 ქართველი დაიცავს საქართველოს ღირსებას. აკმი შეარჩია ეს გამარჯვებული ადამიანები სელექცია როგორ მოხდა ამათი? კი ბატონო, კრიტერიუმები ამ შემთხვევაში არის ისე რამდენად ახლებური, კრეატიული და უნიკალური ხედვა აქვს. სხვადასხვა კატეგორიებში, კატეგორიები როგორც ჩამოთვლილი იყო არის დიზაინი, პრინტი, კონკურსი, პლაკატის კონკურსი არის პრინტი, ფილმი, მოკლემეტრაჟიანი, სარეკლამო რგოლი რო გადაიღონ, არის კიდე ციფრული კამპანიის კონკურსი და მეხუთე ცოტა განსხვავებული ამ შემთხვევაში მარკეტინგის მენეჯერები და მარკეტინგის დეპარტამენტში დასაქმებული ადამიანები იყვნენ. ეს ყველაზე პრესტიჟული სამუშაო ადგილი და მოთხოვნადი ალბათ მარკეტინგია. აქ იყო ადგილზე კონკურსი, ესეთი ძალიან კონკურენტუნარიანი, ანუ ბევრი კომპანია და ახალგაზრდა ყავს, რომელიც იბრძვის ამ ოქროს ლომის მოსაპოვებლად. კი, კონკურსი საკმაოდ მასშტაბური იყო. უამრავი ადამიანი იყო ჩართული სამასალებო. აი თურმე რაზე ფიქრობენ პოლიტიკის სამეცნიერო ჩვენი ახალგაზრდა. და რაც თავარია კონკურსი იყო საკმაოდ ესეთი ექსტრემალური, იმიტომ რომ კი გასაგებია რომ ამ პროფესიის ადამიანი ხარ და გიწევს ამაზე მუშაობა და ასე თუ ისე მომზადებული ხარ, მაგრამ ამ კონკურსის ფარგლებში შენ დავალება არის 24 საათში ან ფილმის შემთხვევაში 48 საათში ან ძალიან შეზღუდულ. აი ესეთი მცირე დრო გეძლევა ტიტულის მხოლოდ ხო და იდეა და შესრულება. შესრულებაც არის 24 საათში. ასე რომ მართლა ექსტრემალური პირობები არის ღამეები ათენეს მონაწილეებმა გადამულათ, იმიტომ რა თქმა უნდა არავის არ ძინავს, როცა ესეთი შანსი არის. როცა ესეთ საინტერესო პროექტზე მუშაობენ. და ნუ ყავს ხუთი საუკეთესო გუნდი. ორგორკაციანი მოლოდინი როგორია 17-დან 24 ივნისის დასრულების შემდეგ ჩვენ ვიქნებით ამაყები და გავაკეთებთ. მოლოდინი სხვათაშორის ძალიან ოპტიმიストური არის, იმიტომ რომ საქართველოს ბოლო 3 წლის განმავლობაში ნაბიჯ-ნაბიჯ კარგ შედეგებს აჩვენებს კანის ფესტივალზე, როგორც იმ დიდ პროფესიულ ფესტივალზე, სადაც უკვე 2 ლომი გააჩნია ქვეყანას, საქამდე საერთოდ ნომინირებულიც არ ვიყავით და შარშან წინდა შარშან 2 ლომი ავიღეთ. ასევე ევროპის პატარა ფესტივალებზე კარგ შედეგებს სვაჩენთ ქართველები, იგივე ახალგაზრდური ოქრო გვაქვს შარშანდელ ევროპის საუკეთესო ფესტივალზე და რაც ყველაზე გასახარი არის, გვაქვს ახალგაზრდური ოქრო შარშან კანის ფესტივალზე მარკეტერების კატეგორიაში, როგორც სიუჟეტში. და წარმატებულები ყოფილართ. მე ისეთ რამ აინტერესებს, აი ეს ახალგაზრდები, რომლებმაც მოიპოვეს ეს საკმაოდ პრესტიჟული ჯილდო, დღეს საქართველოში მოქმედი დასაქმებული ადამიანები არიან თუ ზოგი საზღვარგარეთ სწავლობს და ასე შემდეგ. გამიჩნდა ესეთი სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი კრეატიული ადამიანი იყოს აქ. ძალიან კარგი ამბავი ამ კონკურსში არის, რომ აუცილებლად ეს ადამიანები უნდა იყვნენ საქართველოში დასაქმებულები და უნდა მოღვაწეობდნენ. ეს მოთხოვნა არის კონკურსი. ეს მოთხოვნა არის, კი, იმიტომ რომ შენია. ზუსტად. შესაბამისად, ჩვენ უკვე, ანუ ახალგაზრდა ამ კონკურსზე საქართველოს როგორც ქვეყანა მონაწილეობს, ოლიმპიადის პრინციპი არის და ანუ საქართველო არის გამარჯვებული. ანუ დროშით წარსდგებით ეს ხუთი ბილეთი. კი, შარშან პირველი შემთხვევა იყო, როცა ქართული დროშა კანის ლომების ფესტივალის სცენაზე აღმოჩნდა. ну ეს ძალიან მაგარი არის. ანუ ნიშნავს იმას, რომ ქართველები ამ კატეგორიაში არიან სოფლიოში ყველაზე მაგრები. იმედია წელსაც ეს იყო მარკეტერების კატეგორია. წელსად ვარ ძლიერი, სად არის ძლიერი გუნდი? წელს იგივე მარკეტერებში ვარ ძალიან ძლიერი და მე ვიტყოდი, რომ უძლიერესები ვართ დანარჩენ 4 კატეგორიაში. ანუ ხუთივე კატეგორია მიდის თამამად და სრული პასუხისგებლობით შეიძლება ითქვას, რომ მათ აქვთ შანსი გამარჯვების. კი ბატონო, იმიტომ რომ სისარჩევი კონკურსი რაც საქართველოს ჩავატარეთ, მაქსიმალურად ჩავატარეთ ზუსტად იგივე სიმკაცრით და იგივე მოთხოვნებით რაც არის კანში. ამიტომ რეგულა დარწმუნებული ვთქვათ, რომ გუნდები კარგ ფორმაში არიან. სასიხარულო ამბავია, სულ ბოლო პასუხს როდის გავიგებთ მაყურებელმაც, რომ მიადევნოს თვალი ამ კონკურსს, საბოლოოდ როდის გვემოგვეცადნება ივნისის 17-დან 25-მდე მიმდინარეობს კანის ფესტივალი. ჩვენ გავიგებთ კატეგორიების მიხედვით თითო დღე იქნება გამარჯვებული, შესაბამისად ვისაც როდის ექნება გამოცხადება სცენაზე და ყველანი გავიგებთ რომ რაღაც მოხდა. საერთოდ გულშემატკივრო თემა არის. აუცილებლად ჩვენს გამოვაცხადებთ ომახიანად, როდესაც მოვაპირე ჩაგაგვეკნება. კი. არ არის პრობლემა. მოდი მე დავაკურაზე რჩება იქ მე მგონი. კანში გადავიდა საცხოვრებლად. ჩვენი მთავარი მოთხოვნაა რომ მარიკა იყოს კანში და კანის მთავარი მოთხოვნაა რომ ჩვენი კრეატიული ადამიანები რომელიც ქმნიან პროდუქტს იყვნენ საქართველოში. ხედავ შენ? ჩვენიც და კანის ფესტივალისაც ერთად. მოდი ერთად ნახოთ თუ გინდა გადავხედოთ შარშანდელი გამარჯვებულის ვიდეო რგოლს და ნახოთ რა მოთხოვნა აქვს ამ შემთხვევაში კანის ოქროს ლომს. ალბათ იცით ეს ვიდეო რგოლი. რა თქმა უნდა.
იდეამ გამოიმარჯვა ამ შემთხვევაში. ზოგადად კანის ფესტივალზე იდეების კონკურსი არის. ხადია. უფრო მეტად იდეას ენიჭება ყურადღება ვიდრე შესრულებას, იმიტომ რომ შესრულება მაინც ბიუჯეტის და დახარჯული რესურსის თემა არის, ამიტომ მეტი წონა აქვს ხოლმე შეფასების კრიტერიუმში იდეას. ანუ აქ იყო იდეა, რომ ბავშვები ძირითადად დაკავებულები არიან გაჯეტებით. კი და ესე იგი რაღაცა ბუნებასთან და გარემოსთან მიზანი რა იყო, ანუ დაკვეთა რა იყო და ვშოთ გარემოს დაცვითი ორგანიზაცია მოუყვეთ მაყურებელს ამ რეკლამის შესახებ, რომელიც ძალიან წარმატებული გახდა და მინდა რომ ცოტა ვცვლად ვისაუბროთ. კი ბატონო, კანის ფესტივალის ახალგაზრდა კონკურსებზე ყოველთვის როგორც საქართველოში ისევე იქ განსაკუთრებით მოდის ხოლმე სოციალური თემატიკის პრობლემები, რომელსაც ამოხსნა უნდა უპოვოს მონაწილემ, ანუ მაყურებელს ამ კუთხით მინდა შევახედო, რომ ეს არ არის რეკლამა, როგორც ფეტექს და მეტაფორას რო ვეძახ. შეიძინე საუკეთესო პროდუქტი, ანუ ესეთი დავალება არ მოდის, აქ არის აუცილებლად რაღაც თემატიკა. ახ შე შემთხვევაში ეს არის იმ წელს ყველაზე აქტუალური პრობლემა შარშანიყო. ანუ შარშანიყო როგორც ირკვევა, ასორეთ ეს პრობლემა, რომ ცოტა მეტი ყურადღება ბუნებას, ხო? ხო, ბუნება, ბუნების დაცვა, ეკოლოგიები. თანასწორობა ეს აქტუალური თემები წელსაც იგივე რჩება დაწუნებული ვარ. იგივე მოვა. მონაწილებმა უნდა მონახონ ისეთი გამოსავალი, რომელიც მართლა გამოსადეგია, მართლა უნიკალურია, აქამდე არავის არ მოსულია თავში და შემდეგ გაერო უკვე დამკვეთი ორგანიზაცია, შარშან გაერო იყო წელსაც იგეგმება. აიღებს საკუთარ თავზე რომ ეს განახორციელოს და შესრულება იყოს უმაღლეს დონეზე. ძალიან საინტერესოა წინაშე დგანან ჩვენი თანამოქალაქეები. მაგრამ არწმევენ თავზე, დარწმუნებული რომ კიდე გაართვენ 5 გუნდიდან 3 მაინც რო იყოს. რატომ 5-დან 5-ვე? მე ალბათ 5-დან 5. კი. დიდი მადლობა წარმატებები. ჩვენი სტუმარი იყო კომპანია Livingstone-ის კრეატიული დირექტორი. მადლობა ახლა რეკლამის დროა. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით.